საუკეთესო ანსამბლი. აფხაზეთის სახელმწიფო. საოცნებო სცენა. ზოგადად მეოცნებე არ ვარ, უფრო რეალისტი ვარ, მაგრამ სიდნეის ოპერის სახლი. საუკეთესო მოცეკვავე. საბა ჭანტურია, მარი ბაქელაშვილი. საუკეთესო ცეკვა. ხორუმი. ქართული ცეკვის ლეგენდა. ნუგზარ ჯიქური. დისციპლინა თუ მოტივაცია? ორივე. ვინ ან რა არის შენთვის მოტივატორი? საქმის სიყვარული და ოჯახი. ქორეოგრაფობა თუ მოცეკვავეობა? ორივე. ერთი უნდა აირჩიო. ოი, ძალიან რთულია. ორივე. რა ჩაჭი. რას აკეთებ აუცილებლად სცენაზე გასვლამდე? პირველ რიგში ვისვენებ აუცილებლად, ვემზადები ფსიქოლოგიურად, შემდეგ ვხურდები საკონცერტოდ და გასვლის წინ ლოცვას ვკითხულობთ. რა არის შენთვის ქართული ცეკვა? მთელი ცხოვრება. რატომ უნდა გამოიწერონ ჩვენი არხი? ძალიან საინტერესო საქმეს იწევით, ესე რომ ვთქვათ. ერთგვარი პოპულარიზაცია არის ქართული ქორეოგრაფიის და რაც უფრო მეტნი ვიქნებით და მეტად ვისაუბრებთ ამ საკითხებზე, ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ერისთვის. ამიტომ აუცილებლად გამოიწერონ თქვენი არხი, რომ მეტი სიახლეები გაიგონ ქართულ ქორეოგრაფიაზე. ვის იხილავდი ჯაბაასში? ეკატერინე გელიაშვილს. დიდი მადლობა.